ალენჯიხა ბოდიშ საარიხტის განცხადება ალენჯიხის მერმა და მისმა მოადგილემ საოკუპაციო გამყოფ ხასთან მდებარე სოფელ ფახულანში გააკეთეს. მათი თქმით, ბოდიში სწორედ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს ექნება მოსახდელი არჩევნების შემდეგ. აღსანიშნავია, რომ ბრიფინგის გასაშუქებლად ჩასულ ფორმულას გადამღებ ჯგუფს გადაადგილება შეეზღუდა სუსში განმარტეს, რომ უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე, თუმცა ეს პირველი შემთხვევა არა, როდესაც მსგავსი შეზღუდვები კრიტიკული მედიის მიმართ წესდება. საქართველოს სახელმწიფოს მთავარი ამოცანაა ტერიტორიული მთლიანობა. ჩვენ ისტორიული მეხსიერება გვაქვს წალენჯიხა ბოდიის არიხდის. მე ახლა ვდგავარ საოკუპაციო გამყოფ ხასთან, რის მერეც გველოდება ჩვენი გამთლიანება. წალენჯიხა ბოდიის არიხდის. წალენჯიხამ ყველაზე კარგად იცის რა არის ომი. ეს არის საოკუპაციო გამყოფი ხაზის მუნიციპალიტეტი. წალენჯიხამ ძალიან კარგად იცის პრესიერა 17000 დევნილი რას ნიშნავს და განუწყვეტლად ცხოვრება აი ამ სტრესში. სხვადასხვა ფახულა სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფები და შლაგბაუმს იქით არუშვებენ ფორმულას გადამღებ ჯგუფს, დღემდე როგორც ბუფერული ზონა რუსეთი ითხოვს. ყველაფერი რაც ქართული სახელმწიფოს კონსტიტუციიდან ვარდება ხელ სუშლის სწორედ კონსტიტუციის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას ბოდიში ამ კონტექსში არ ჯდება.